თოქ-შოუს და გადაცემის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ნაწილი, ვიდრე ჩვენი სტუმრები შემოვლენ ამ საგამოფენო დარბაზში. მე ვარ ნიკოლასთან და იკასთან ერთად და მე მაქვს თქვენთვის ორი კარგი ამბავი. ერთი, რომ მალე დაიწყება გამოფენა, სადაც ჩვენი სურათების გარდა იქნება ძალიან ბევრი ბავშვის ფოტო. Და მეორე კარგი ამბავი ის არის, რომ მალე დედას ისევე როგორც სხვა დედებს სავარაუდოდ დაიწყება არდადეგები, მაგრამ იქამდე Отшабат! Глядай, кашос! Moi je joue. Moi je joue, je contre joue. Je veux jouer, je contre vous, mais vous le voulez-vous? Да, ай! თავარი გმირიც, ეკა ჩანჩიბაძე. ეკა, მოდი მითხარი ორი სიტყვით, რას ნიშნავს შენთვის აი ეს პროექტი? აი რა, როგორ დაიწყო, როგორ გაჩნდა ეს იდეა, ვისგან გაჩნდა? ორი წლის უკან გაჩნდა იდეა და მე სპეციალურად რომ ეს პროექტი გადამეღო, გავიარე გურამ წიბახაშვილთან ფოტოგრაფიის კურსები, შევისწავლე, ესე ვთქვა, არ ვიცი როგორ, მაგრამ შევისწავლე, რომ სწორად გადამეღო, სწორად გამეკეთებინა და დავიწყე ნელ-ნელა ესე ჯერ დავიწყე მეგობრებით. მერე გავშალე უკვე, მერე დავიწყე ვისაც პატარა ბავშვი ყავდა და ესე ნელ-ნელა. ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც დამეხმარა და ეს გამოფენა გამაკეთებდი. გილოცა ვეკა და დატკბი შენი გამოფენით და აღფრთოვანებული სახეებით, რომ მარტო დედებს ბავშვებსაც ძალიან უხარიათ. ბავშვებმა მოგწონთ ეს გამოფენა? მომწონთ. შენ დემე? მე. ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან მიხარია, რომ ესეთი კარგი ფოტო შემრჩა ჩემ შულთან ერთად. გადაღების დროს ძალიან ცელქვობდა. საერთოდ უყვარს გადაღება ძალიან. ეხა ბევრად დაჭკვიანებული. მე და დედიკო ვარ. უნიჭერის ადამიანია ზოგად დეკა, ძალიან მიყვარს. რა საქმესაც კი ხელს კიდებს, ყველაფერი გამოდის და მათ შორის ფოტოგრაფიაშიც ძალიან ლამაზი კადრებია ნამდვილად. ძალიან საინტერესო იყო ეს თვითონ გადაღების პროცესი, რადგან ჩვენ ვიყავით მოთავსებულები პირველ სართულზე. და პროცესი ფოტოგადაღების მიმდინარეობდა მეორე სართულიდან და აი ეს ეხა როგორც იქცევა, ესე იქცევა და მყავს გაკავებული ორივე ხელით. ეს უფრო ჩემთვის არტია და არა ფოტო. ჩვენ მართლა გაგვიმართლა, რომ ამ პროექტში მოვხვდით. თავიდან ძალიან დიდი სიხარულით დავთანხმდი. თვლი რომ ეკა ძალიან ნიჭიერი ადამიანია და ყველა მისი წამოწყება ყოველთვის ძალიან წარმატებულია და რაც დიდი სიხარულით მივიღეთ ეს შემოთავაზება. ჯერ მამას ვკითხოთ, როგორ მოწონს მისი მეუღლე და ერთ-ერთი. მამას ხვეტყობა როგორი ამაყიც არის არა? თან მამას გარკვეული როლი აქვს ამ ყველაფერში, იმიტომ რომ ლიზა ვერაფერს ვერ გავაჩერებთ, იმიტომ რომ ხო ფოტო ობიექტივზე კონცენტრირება მოგეხსენება პატარას უჭირს და თან ზემოდან იყო გადაღება, მაღლა იყო დაფიქსირებული და ეგ მე მომიწია მაღლა აძრომა და ეგ მე მისინის ახლა, ასე რომ мама ამიტომ არის უფრო მეტად ამაყიდა. თბილი გარემო იყო, გადასაღებ მოედანზე და პატარა ძალიან გაერთო და არაჩვეულებრივი დღე იყო. ვიმუშავეთ სერიოზულად, ანასტასიამ ცოტა შეგვიშალა ხელი, მაგრამ მე მგონი ლამაზი ფოტო გამოვიდა და ასე თუ ისე გავარჩით თავი და მაშა უკვე დახელოვნებულია. საკმაოდ რთული პროცესი იყო, იმიტომ რომ კაფე ფაქტიურად დაუმორჩილებელი იყო იმ პროცესში. ვერ დავაწვინეთ, იცით რომ ეს ზემოთა ხედიდან ხდებოდა გადაღება და ვერ დავაწვინეთ, მაგრამ საბოლოო ჯამში აი ეს რამოდენიმე ასეული ფოტოები მე მგონი საუკეთესო შეარჩია ეკამ და ძალიან ლამაზი გამოვიდა, ძალიან მომწონს. ეკას გატაცება, იქიდან გამომდინარე მისი მეგობარი ვარ, პირველი ვიყავი ერთ-ერთ თაგანი, ვისაც შესთავაზა რომ მიიღო მონაწილეობა ამ ფოტო პროექტში და იმდენად მოულოდნელი იყო ჩვენთვის, რასაკვირველია დავთანხმდით და ნინა იყო მაშინ სადღაც 4 თვის. ძალიან საინტერესო იყო თავად გადაღებების პროცესი, ცოტა რთული, რადგან პატარებთან გვაქვს საქმე. სიმართლე გითხრათ, თავიდან როცა ნინას ვიღებდი, ბევრად უფრო მარტივი იყო ეს ყველაფერი. უკვე როდესაც სანდრო გადავიღეთ, ნინაც გაიზარდა და ეს შემდეგ გადაღებაზე ცოტა ჭირვეულობდა, მაგრამ რაც თავია ძალიან მომწონს ნამუშევრები. იდეა და ეს თემა იმდენად კეთილშობილია და იმდენად მარადიულია დედის და შვილის პორტრეტი, რომ ამის უკვდავყოფა უკვე არის წარმატების მიზეზი და მთელი ეს გამოფენა არის აი ამის სიმბოლო და ამის ჩვენებაა თუნდაც ეს თვალებში, იმიტომ რომ ეს არის უსიტყვო, ამას არ ჭირდება ენა, თარგმნა, ნაციონალიზმი.
ძალიან დიდი წარმოუშვით წარმატებას. ჩემი შულები ცოტა ისე იყვნენ, გაბრეულები არ იცოდნენ სადვიდიოდით რა უნდა გააკეთები და მაგრამ ძალიან მოეწონა თვითონის გარემო, სტუდიო და შემდეგ მე რომ ნახე სამ ლამაზ კაბაში გამოწყობილი რაღაც თავის მაკიაჟი, თვითონ ძალიან ჩაერთვნენ ამ გადაღებაში და რა ვიცი და მოლოდინში იყვნენ თვითონის გააკეთებოდა ეს ფოტო გამოფენა. ძალიან რთულია, მე არ ვიცი ეკა სერიოზულ საქმეში ჩაეჭიდა ამს რა ნერვები უნდა რომ ამდენი ბავშვი გააჩერო და გადაიღო. მაგრამ იმდენად ლამაზია რომ არც ეთყობა რომ ორი წამის წინ კიოდნენ და წიოდნენ. ერთ-ერთი პირველი ვარ ვისაც მოუხვა ამ პროექტის შესახებ და ძალიან მომწონს და კარგი ხედვაქვს, იმიტომ რომ არის მხატვარი. ძალიან მომეწონა. ეხა მოვედით, მაგრამ რომ დავინახე გავგიშდი. თავიდან ცოტა ნერვიულობდი, იმიტომ რომ ვიგე რომ ბავშვებს ვერ გავაჩერებთ. მაგრამ ბავშვებსაც ძალიან მოეწონათ პოზირება დედასთან ერთად და ძალიან კარგი სამახსოვრო ფოტო დამრჩა აი ამ გადაღებიდან. მუშაობის პროცესში ეს ორი თვის იყო ჯერ და ისევ ნერვიულობდით როგორ მოიქცეოდა, მაგრამ კარგად ჩავდარდა. იოცავ ჩანჩი. ეს არის ძალიან მცირე ნაწილი, ასე ვთქვათ, აქ დამსწრე საზოგადოებისა. ეკას კიდევ ერთხელ ულოცავთ ამ არაჩვეულებრივ გამოფენას და ძალიან დიდი მადლობა მას ყველა დედის სახელით, იმიტომ რომ აჩუქა მათ ესეთი ულამაზესი პორტრეტები და მე ვფიქრობ, რომ მათი გმირები ძალიან მალე გახდებით თქვენ, ვინც ახლა უყურებთ ამ გადაცემას.